საქართველოს ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგამს სწორედ ახლა ევროპული არჩევანის გზაზე. როგორც მოგეხსენებათ, 2014 წელს ევროკავშირსა და საქართველოს შორის გაფორმდა ასოცირების შეთანხმება, რომლითაც ქვეყანამ აიღო ვალდებულება დანერგოს ევროპული სტანდარტები პოლიტიკურ, სოციალურ, ეკონომიკურ თუ სამართლებრივ დონეებზე და ჩვენ ვიცით, რომ 2024 წელს უკვე საქართველო გეგმავს გააკეთოს განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე. Рубрикаში ევროპის დროით ჩვენ ვისაუბრებთ სწორედ აი ამ კომპლექსურ და ძალიან მნიშვნელოვან პროცესზე, რასაც ქვია ევროინტეგრაცია და გავამახვილებთ ყურადღებას ასოცირების შეთანხმების პროცესში ყველაზე მნიშვნელოვან და აქტუალურ თემებზე მოსახლეობისთვის, რადგან სწორედ მოსახლეობა ის, ვინც უნდა მიიღოს კონკრეტული სიკეთე აი ამ ევროპული დიდი ევროპული ოჯახისგან და დღევანდელი თემა, რა ჩვენ ავარჩიეთ პირველ თემად, ვფიქრობ საინტერესო იქნება მაყურებლისთვის, როგორც აღნიშნე საქართველო მიყვება ასოცირების შეთანხმებით გაწერილ დღის წესრიგს, თუმცა ალბათ საინტერესოა, რომ შევაჯამოთ უკვე განვლილი ეტაპი და ის მიღწევები, რაც გვქონდა აი ამ 7 წლის განმავლობაში, რადგან ესეთ ტექნიკურ და საკანონმდებლო პროცესების მიღმა ყოველთვის დგას და უნდა იდგეს კონკრეტული და ხელშესახები შედეგები, რომლებიც უშუალოდ და პირდაპირ ეხება თითოეული ადამიანის ცხოვრების ხარისხს და დღეს სწორედ აი ამ მიღწევებს შევაჯამებთ. მაშასე ასოცირების 7 წელი, რა შედეგები, რა სარგებელი და რა სიკეთე მოუტანა ქვეყანას ასოცირების შეთანხმებით. ხმება, ნახოთ ჩვენ სიუჟეტში. გილოცავ საქართველო. Congratulations to Georgia. Congratulations Georgia. გილოცავ საქართველო. გილოცავ საქართველო. Welcome and congratulate your European choice. გილოცავ საქართველო. გილოცავ საქართველო. სხვადასხვა ქვეყნის ლიდერები საქართველოს ასე ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებას ულოცავენ. ისტორიულ